ამის ზიოდი დახტარაკო ირუს შავჰარ ქადესთანო ფაგა ჯიდოში დესთან საბაბ შამეფრსი ევაია ნარქამანი ხედო ზადაბდ ჩირუი ფახანთა სიოჰმეკნი ჰამმა ნარქამან ჰამმა ნარქამან შმო ანგელ ვაიოფ დიავლ მუსტაკამ ბდანი მუნოსიბათი ოილა ბზიოთარშ აი ზან ვობასთაგი დორა შმო რანგი თმორენ დაშავჰაროთონ ზინდაგი რა ბყაფენ ზინდაგი რა ბყაფენ ხდოან და ხდოან თალაბ მეკინემ კი ჰელჩე მუსიჩარა ვაირონაკნა ნეკი აკი ვაირონკი კად ზინდაგი თამომნა მეშავა დავომ დორა ნეკე ფშაიმონ შმო მეში ზინდაგი რა ბყაფენე აკ ზინდაგი რა ბყაფე ბშინე მომხი აგონჩი ბხრე მომხი მანგლი სირანამე დონხი და დინ ფოკე ამარა პიცა სტაფიშნე ბუდო პასპორტი მაკა აბა ჩაო ხოდნადური მე მომა შოთო ია კინგიშა ხურდა მეშავა ჩი ბ პიცა ო აა ნამო ჩაო კი ფრი პომიდორა ჩხელი მე ხურდა ბუში ლეპარდოფა ფულნა დურო შუამა ისე აი ბა ფულნა დურო გუფთან გიშნაგი დაბომარა